გვეუბნებიან მანანა მოიხმარს ფუნთუშებსაც და სათამაშო მანქანებსაც და მოცემული გვაქვს ცხრილი აქ და როგორც ხედავთ ფუნთუშების რაოდენობა ჩამოწერილი სათამაშო მანქანების რაოდენობა და მოცემული არის თითოეული ფუნთუშისთვის მაგალითად ზღვრული სარგებლიანობის მნიშვნელობა მაგალითად პირველს რომ შეიძენს 8 არის ზღვრული სარგებლიანობა მეორეს რომ შეიძენს ნაკლებია 7-ია და ასე შემდეგ და იგივე არის სათამაშო მანქანებისთვის გეკითხებიან, ნუ ჯერ გვეუბნებიან რომ ზემოთ მოცემული ცხრილი, რასაც გვიჩვენებს და თქვი თუ გვაქვს. და შემდეგ გეკითხებიან, როგორია სრული სარგებლიანობა სამი სათამაშო მანქანის შეძენისთვის. ესე იგი, პირველი რაც გვაინტერესებს არის, თუ სამი მანქანა შეიძინა, რა იქნება ჯამური სარგებლიანობა, ხო? ანუ სრული სარგებლიანობა ამ სამი მანქანის შეძენის. ეს ერთეულები არის რაღაც ერთეულები, მაგრამ განსაზღვრავს იმას, რომ აი პირველს თუ შეიძენ შენი ზღვრული სარგებლიანობა 10, მეორეს თუ შეიძენ რვა, ორიც ნაკლებია, ამიტომ რომ უკვე პირველი გააქვს და ამიტომ ნაკლებს სარგებელს იღებ. მესამეზე 6, რაც იმის საშუალებას გვაძლევს, რომ გავიგოთ რა იქნება სრული სარგებლიანობა, ხო? უბრალოდ უნდა შევკრიბოთ პირველი, მეორე და მესამე სათამაშო მანქანის, ან სათამაშო მანქანასთან ასოცირებული სრული სარგებლიანობები, რაც არის 10 + 8 + 6, ანუ 24. ნუ პირველი მარტივი იყო. ახლა მეორე. მანანას ყოველკვირეული შემოსავალი არის 11 ლარი. ფუნთუშა ღირს 2 ლარი, ესე იგი ფუნთუშას მოდი დავაწეროთ რომ ღირს 2 ლარი. სათამაშო მანქანა 1 ლარი. კარგი. ას იაფი მანქანებია. ფუნთუშების და სათამაშო მანქანების რა რაოდენობები შეესაბამება მანანას სარგებლიანობის მაქსიმუმს, თუ იგი მთელი კვირის შემოსავალს ფუნთუშებსა და სათამაშო მანქანებზე დახარჯავს. ახსენით თქვენი პასუხი ზღვრული ანალიზით. ანუ ესე იგი 11 ლარი აქვს სულ, მოდი სადმე დავიწეროთ ეგეც, 11 ლარი აქვს და დაუშვათ რომ მთლიანად დახარჯა ფუნთუშებზე და სათამაშო მანქანებზე და გვაინტერესებს როგორ უნდა დახარჯოს ეს 11 ლარი რომ მაქსიმალური სარგებლიანობა მიიღოს და გვეუბნებიან ახსენით თქვენი პასუხი ზღვრული ანალიზით. მოდი ისე ვუპასუხოთ ამას როგორც უპასუხებდით თქვათ რაღაც გამოცდა რომ გქონდეს, ანუ სასურველი არის რომ პატარა ახსნა მოვაყოლოთ ხოლმე ჩვენს გამოთვლებს ან ჩვენს რაღაც ანალიზს. და შეგვიძლია ვთქვათ, ანუ უბრალოდ დავწეროთ პატარა ახსნა თავიდან, რომ მანანა საკუთარ, მოდი ესე დავწეროთ, MU შეფარდებული ლართან, ანუ marginal utility, რაც ზღვრული სარგებლიანობა შეფარდებული ლართან, აი ამას მაქსიმიზაციას, ან ამის მაქსიმიზაციას ჯობია, გრამატიკა მნიშვნელოვანია. შენაძენის ზღვარზე გაკეთებით იზამს. და ეხლა ახსნას ნიშნავს ეს. შენაძენის ზღვარზე გაკეთებით, ან ზღვარზე შეძენითაც შეიძლება და მოახერხებს, მოდი დავწეროთ. ანუ რას გულისხმობ ამით? ამით გულისხმობ იმას, რომ ყოველი მომდევნო ნამატი რაც იქნება, ასე ვთქვათ, ანუ აი, ყოველი მომდევნო შენაძენი საშუალებას აძლევს, რომ მაქსიმიზაცია გააკეთოს, ანუ არჩევანს გააკეთებს ამ შემთხვევაში ორ შესაძლო ვარიანტს შორის, ორ შესაძლო არჩევანს შორის და შეიძენს იმას, რომელიც აძლევს მაქსიმიზაციის საშუალებას. და მოდი აი უცებ ავაგოთ ცხრილი და ახლავე დავინახავთ რაშიცაა საქმე. ესე იგი მოდი აქ დავწეროთ ფუნთუშა MU ლარზე და აქ მანქანის MU ლარზე და ნუ რა ვიცით მოდი ესე იგი ესეც გამოვყოთ. ანუ სხვადასხვა რაოდენობები გვაქვს და ეგრე გავაკეთოთ. ესე იგი გვაქვს 1 2 3 4 5 და 6, ანუ პოტენციურად რამდენი შეძენაც შეუძლია. და ახლა რა არის ეს MU ლარზე? ანუ ვიცით რომ ცხრილის მიხედვით ფუნთუშის ზღვრული სარგებლიანობა 8, 7, 6, 5 ასე შემდეგ, თითო შენაძენისთვის, ყოველი მომდენოსთვის და მანქანების არის 10, 8, 6, 4 ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ მაქსიმიზაციისთვის გვაინტერესებს ლარზე რამდენია, ხო? ანუ მე რომ დავხარჯავ მომდენო ლარს, ეგ რამდენ სარგებელს მომიტანს. და ამისთვის უნდა გავაკეთოთ ამ სარგებლიანობის შეფარდება ლარებთან, ხო? და ფუნთუშის შემთხვევაში რომ ვიცით რომ არის 8 7 6 5 ასე შემდეგ ფუნთუშა ღირს 2 ლარი. ასე რომ პირველ ფუნთუშას რომ შეიძენ შენი ზღვრული სარგებლიანობა კი არის 8, მაგრამ შენი ზღვრული სარგებლიანობა ლარზე, ან ფულის ერთეულზე, ფასზე არის 8 გაყოფილი 2-ზე, ანუ 4. შემდეგ მომდევნოს შეძენისას, მომდევნო ფუნთუშის შეძენისას 7 გაყოფილი 2-ზე იქნება, ხო? იმიტომ რომ 7 არის ზღვრული სარგებლიანობა და 2 ლარი ღირს, ასე რომ შემდეგი იქნება 3/9. მომდენო იყო 6, ამიტომ მომდენოს აი ეს CD-დან იქნება 3, მე რა გვექნება 2/9, მე რა გვექნება 2 და მე რა გვექნება 1/9. და რაც შეეხება მანქანას, რადგან ლარი ღირს მანქანა,
გამოდის რომ უბრალოდ ერთ ლარზე ვყოფთ ყოველთვის ზღვრულ სარგებლიანობას, ანუ რეალურად გვექნება ზუსტად იგივე რიცხვები, 10, 8, 6, 4, შემდეგ 3 იყო მგონი, ხო? 3 და 2. ახლა მოდი ვნახოთ, როგორც თქვით, ზღვარზე ვაკეთებთ შენაძენს, ხო? ვაკვირდებით, ანუ ზღვარზე რას ნიშნავს, რომ აი მომდევნო შენაძენი რომელი ჯობს? და ნუ აშკარად მომდევნო შენაძენი ჯობს, რომ იყოს, ანუ პირველი შენაძენი რეალურად ჯობს, რომ იყოს მანქანა, იმიტომ რომ ლარზე მოდის 10 ერთეული ამ ზღვრული სარგებლიანობის, ასე რომ ჯობს შევიძინოთ მანქანა. შემდეგ ამის შემდეგი შენაძენი ორი ვარიანტი გვაქვს, ან შევიძინოთ პირველი ფუნთუშა, ან შევიძინოთ მეორე მანქანა. აშკარად მეორე მანქანის შეძენით ვიღებთ მეც სარგებლიანობას ისევ ლარზე. ასე რომ მომდევნო გადაწყვეტილებაც იქნება რომ შევიძინოთ ისევ მანქანა. ესე იგი 8, ხო? 8 არის ჩვენი მომდევნო ზღვრული სარგებლიანობა ლარზე. შემდეგ ისევ დაუკვირდით, ანუ აი ისევ ზღვარზე ვაკეთებთ, ხო, შენაძენს, ანუ ისევ მომდევნო შენაძენს ვაკვირდებით. თუ შევიძინე მანქანა 6 იქნება ჩემი ზღვრული სარგებლიანობა ლარზე, თუ შევიძინე ფუნთუშა 4. ესე იგი ისევ მაწყობს რომ მომდევნო შენაძენი იყოს მანქანა. ანუ ესე იგი კიდევ შევიძენ მანქანას. ახლა ამ დროისთვის, რადგან მანქანა ლარი ღირს, დახარჯული არის 3 ლარი. ანუ ჯერ კიდევ 8 ლარი არის დარჩენილი. ახლა თუ დაუკვირდებით, გვაქვს თანაბარი ზღვრული სარგებლიანობა ლართან მიმართებაში და შეგვიძლია უბრალოდ გავაგრძელოთ და შევიძინოთ ისევ მანქანა, იმიტომ რომ ბარემ მანქანას ვიძენდით და აგერ ლარი ღირს და შევიძინეთ. ახლა 4 ლარი გვაქვს დახარჯული, მაგრამ აი ახლა მოდის საინტერესო მომენტი. თუ ისევ მანქანას შევიძენთ, ჩვენი ზღვრული სარგებლიანობა ლარზე იქნება 3, მაგრამ თუ შევიძენთ ახლა ფუნთუშას, მაშინ იქნება 4. ამიტომ გვიღირს შევიძინოთ ფუნთუშა. ესე იგი ახლა ვაკეთებთ ასეთ გადასვლას, რომ შევიძინეთ ფუნთუშა და ახლა გვაქვს დახარჯული, ესე იგი ეს 4 ლარი და ეს 2 ლარი, ხო? ანუ 6 ლარი გვაქვს დახარჯული. ახლა ისევ თუ დაუკვირდებით, ისევ ზღრულად ვაკეთებ შენაძენს. თუ შევიძენთ მანქანას 3-ია ლარზე სარგებელი, თუ შევიძენთ სარგებლიანობა, თუ შევიძენთ ფუნთუშას 3.5, ანუ ისევ გვიღირს რომ გავაკეთოთ ფუნთუშის შენაძენი, ანუ შევიძინოთ მეორე ფუნთუშა და არა მეხუთე მანქანა, ხო? ესე იგი ესეც შევიძინეთ. ახლა დახარჯული გვაქვს 4 და 4, ანუ 8 ლარი, ესე იგი 3 ლარი არის დარჩენილი. ახლა თუ დაუკვირდებით, 3 გვექნება სარგებლიანობა, ზღვრული სარგებლიანობა ლარზე, თუ შევიძენთ ფუნთუშას და ანალოგიურად თუ შევიძენთ მანქანას. ასე რომ, მოდი შევიძინოთ ფუნთუშა ისევ და ახლა გვაქვს დახარჯული 10 ლარი და ბოლო ლარიანით შეგვიძლია შევიძინოთ და ისედაც ეს გვაწყობს უფრო შევიძინოთ მანქანა და საბოლოოდ 11 ლარი დაიხარჯა და აი ეს გვაძლევს მაქსიმიზაციის საშუალებას. ესე იგი, გამოდის რომ მანანა შეიძენს რამდენი გამოვიდა 5 მანქანას და 3 ფუნთუშას, ხო? ანუ 5 მანქანას და 3 ფუნთუშას.